ჯობანი მეგობრები, დღეს ჩვენ ვუყურებთ თამა უყურებთ. თავგადასავალი 3. Дедико და ბობი თოვლის კაცის ადებნელად მიდიან. გესმის საყვარელო, დაი მახსოვრე დედიკოს უყარხარ. Ალბათ შესაძია. ო და ეს აშინელება. მეგობრებო, ნიხარია თქვენი ნახვა. ჩვენ კარგად გამოიყურებ. სოსისი დიდი ხანია არ გვინახავს ერთმანეთის სოსისო საშინელი სული აქვს. გაიწიე ახალი მეგობარი ხავს, გაიცანი ეს ნეიდია. ნეი, ეს სოსისია. ის მკაცრი და სიტყვა ძონზეა. წყვილიდან გამოყავარ, მიდი ჩაირთე, მიდი, მიდი, მიდი. მიდი. ისევ დაესხო? ო. არა. ო, არა. ხშირად ასე ხდება, როცა არის ჩაირთო. ა, როგორ ხარ მეგობარო? მოდი აქ დაჯექი. შეგვიძლია ერთად ვუყურებთ ტელევიზორს. ჩემზე არ არის გაბრაზებული. ახლა მთელი სიბრაზე უკან აქვს ალბათ. მიხვდი რას ვიგულისხმე. მხოლოდ ერთი დღე შეუდარებელი გრიზლი და შესანიშნავი სანახაობა. ეს ხომ ბუგია. არ მახსოვს რომ ბუგს ასეთი ღია ფერის და უხეში ბეწვი ჰქონოდა. მე ვიცნობ მას და ის არის. თუ მართლა ბუგია, საშინლად გამოიყურება. ისევ კარგად გამოიყურება, მათ ხომ მისი მოკვლა უნდათ. რა საშინელება, თავს უშველე ბუგ. საწალი. რაღაც უნდა მოვიფიქროთ. უნდა დავეხმაროთ. მე მინდა მისი დახმარება გთხოვოთ, გთხოვოთ, გთხოვოთ. უნდა ვიშქაროთ. სად მიდიხარ? შეიძლება იცით, მაგრამ მაინც შეგახსენებთ, სადაც ხართ. აქედან ვერ გავალთ, ვერ. როგორ უნდა ვუშველოთ? შენც ის გაიფიქრე, რაც მე. არა, მაგრამ ამ ლუქში თუ გავძვრები, ცირკამდე მიგიყვანთ და ბუგს გადავარჩენთ. ირგლუ არავინ ჩანს. ჩქარა გავიდეთ. სწრაფად, სწრაფად, სწრაფად. დამშვიდი ფიფი, ვეტერინარმა ნერვიულობა აგიკრძალა. როგორ უნდა დამშვიდე, როცა ამ ხელამ ასამადებს თავზე? ჩემი ნაკერები. რა კარგი სუნია. ნახერხი სუნი მცემს. სადღაც რაღაცას წვავენ. განავლის სუნი წმცემს. რატომ ხსენს სულ ასეთი სუნი? მართალი ვიღავი, ცირკი იქით არის. თელი ვარ, თელი. აბა, დავიწყოთ ქურდლებით თამაში, რა სიტყვით? ბიძა, ბუგს არ დავალოდოთ? უკვე უნდა დაბრუნებულიყო. იქნებ გაბრაზებულია ლაშქრობაში რომ არ წახევი. თუ უნდა საერთოდ ნუ დაბრუნდება თავისი ლაშქრობიდან. ეგონა ბავშვებს მარტო დავტოვებდი სანამ ჟიზელი ჩემს საშინელ სიდედრთანა? მამა! ბავშვებს ყურაზე ვაჭირდებათ, ერთი წუთი თვალს მოხუჭავდა? მამა! ახლავი ამოდი ელვის. წალში არ შეიძლება. მამა, დავიწყოთ თამაში. ო, რა თქმა უნდა. ბიძია, ბუგი არ გჭირდება. ეს თამაში მის გარეშე უფრო მხიარულია. დედა, დაჭირებ, მოხვდებ. ჩაგე. ვაუ. გოინ დეისტი საკმარისია. ახლა გიბიძა ბუგს დაელოდოთ. ბუგი, ბუგი, ბუგი. საკმარისია ეს ახალი. აღარ მიხსენოთ. კარგი. კიდევ რა ვითამაშოთ? მოდი, ბუჩქებზე ხტომა ვითამაშოთ. ეს ის თამაშია, როცა ბუჩქებში ხტები და მოდი, გაჩვენებ. მამა, მოიცადე, ეს ხომ შხამიანი ფოთლებია. სწორედ ესაა თამაშის არსი. ვინც პირველი მოიფხანს, ის იქნება წაგებული. მოვიდე! ალბათ ძალიან მტკივნეულია. კარგი თამაში იყო, არა? აბა, ვის მოშივდა? მამა, აქ ბიძია, ვინმე რომ მაღალია საჭირო, რომ ტოტს მიწვდეს. რა საჭიროა ვინმე? ვინც ის თაფლის მოპოვება ირემზე უკეთ. აქ მოდიალ? ძალიან მძიმე ხარ.
მომადჟეზელ არის მოურო თორემ ფუტკრები გაიგუძებენ ფუტკრები ფუტკრის ნაკვენი ალერგიას მოურჩენს ჰო ცოტა ჩუმად მეორე შოკოლადი მომივიდა ეი რა საკეთებ არ გაინძრე ცოტა მიწა ცოტა მატა ვერი გამოვა ფხიზნად შესანიშნავი აღფრთოვანებული ვარ საკუთარ თავით ნამდვილი გენიოსი ვარ ფოტო აპარატი მოიტანეთ არა ჩვეულებრივი ასლია Ciao, questo era Michele Stavs, siamo di. Ahla, c'è qui strua. Siamo di. Mi è salme Dax. Con gaghi ghia, la parax quando han gaccio mi va giovial. Merto. Era la mazia. Ragazzo, va che da garzano, va gaghi chimda. Gazi sulle sambobar, vitari calzanova. Ok. Davide. Ma se le opne più braud mi haria, squadra risale snaqua, sulle sais. Whatever you say. Rugur sit, il macho. Vedi buc, sac per si rete. So, Camargio Baursa, vi picrono una mossuli cavità. Dag, ma zera ptirs? I se vavad gachte? Ara, ara. Ici, Ursa. Arti picro. Ara, ici. Ego paterti zotit mazzale. Medi dag, olga, scesi la verte, igive. Chocolat smogze, midi dag, scenchom gichor chocolati. Edi gainzeri. Midi dag, tcho, cem zadvart. Davids god. Marjuena. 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 Lela. Chkara. Achti. Dachti. Midi dag. Ah, yes, eh. Gulit. It's a way. Forward. Idi. Wow. Makara, that's a way. You ready? Mzatka? Eh, all this is sad, Varsha, Varelo. Მოიცადე, მოიცადე. ზადრისთვის. შეგიძლია ცხოვრება შეიქონ მაინც არ დამაღალატო. მოიცადე, ურსა, ნება მომეცი, აგიხსნა. მე ხომ დააკ, ყოველდღე ერთი დეგივი არ მინდა. უბრალოდ ეს ნომერი მომ